აი ხალხო, ახლა უნდა მოგიყვეთ ჩემი იმებთან ურთიერთობა. რა ქვია, გოგოფრთხილებს ვაკეთებენ? არა, მანიკურშები აღარ ქვია, ეგ რო უთხრა თვალებს ამოგთხრიან. რა ქვია, გოგო რო ქლიბავს? ისა რა, რო ქლიბავს? ხო მასტერა. ჯვრისწერა მქონდა ერთხელ რა, ისეთ გვეგონა ხუჯე მქონდა ერთხელ. ხო? არ ვიცი, დავიწყებია. ვაიმე, იმდენი ხანი დააგვიანა ხალხო. იმდენი მამა უნდა დაიცია. წირვა, ყველაფერი გადადო. ლამის ჯვარდაუწერელი დამტოვა. მეორედ მადლობა ღმერთს გადაღება მქონდა რაღაცა მაგარი. ხო? არ ვიცი, გამექცა მეუთხარი ქალო ჟურნალისტი ტრონზე რა გახდა ეგეთი ფრჩხილი. ის ხო რა 55. არ ვიცი ხალხო, მიმაგდენი საათი ვინმე რა მისაკეთებთ ის ბიჭი არ მინახავს. მომკალი და არ მინახავს. ხოშმა რომ მენახა, არ მინახავს რა. ამას წინებზე ჩავედი, აბა ორი კვირით ადრე უნდა ჩაეწირო. რა ისე ქალები ხო თუ ცხალი იქნებ თუ არა. ეგ არის ორი კვირით ადრე როგორ ჩამეწირო. არ ვიცი რა. მაგარი ნერვები, არ ვიცი, მე შეიძლება მაგარი ნერვოზი მაგ და იმიტომ ნერვიულობ. არ ვიცი, ვერ გეტყვი. ახლა ვიპოვე ერთი კუკუ. გავიხედე და რიგები დაუდგა უკვე. რა იყოთ? ისე მეც ყველაფერზე რატო ნერვიულობ, მაგრამ რა ვიცი, ამ ნერვიულობმა ჭკუდა გადამიხვა. ესეც მაქვს. მე ყველაფერი მაქვს.